ეს არის კანტინა, იტალიური კაფე რესტორანი. ჩვენ გადმოვიღეთ კონცეფცია იტალიური მზარეულისგან. ვაცხოვთ პინსას, რომელიც არის პიცის უძველესი სახეობა, მაღალი თვითღირებულების პროდუქციაზე ჯანსაღი და ჰაეროვანი ცომისგან. ჩვენ დაგვიჭირდა, რომ აგვეღო სტარტაპს ესხი, რომ შეგვენარჩუნებინა ხარისხი და არ აგვეწია ფასები. სტარტაპი როგორც ჩემთვის არის გამოწვევა. ცხოვრების ორი სიზნელების წინააღმდეგ, ძალისა და ენერგიის მაქსიმალური გამოყენება.